დიახ, ეს არის პალიტრა მედიის სოციალური პროექტი, ღია ბიბლიოთეკა, რომელიც განხორციელება დავიწყეთ ბათუმში, გადავალთ სხვადასხვა რეგიონებში, ასევე გაგრძელდება სხვადასხვა დასასვენებელ ადგილებში. ამ ბიბლიოთეკის მიზანია, რომ წიგნი ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს და კითხვა ყველგან შესაძლებელი. აზრი არის ის, რომ დამსვენებლებს შეუძლიათ მოვიდნენ, აირჩიონ თავისი საყვარელი წიგნი, წაიკითხონ დღის განმავლობაში, შემდეგ დაგვიბრუნონ უკან. ეს არის სრულიად უფასო. ვიწერთ მხოლოდ სახელს, გვარს, ტელეფონის ნომერს. ლიტერატურა არის როგორც ესეთი მსუბუქი სახის ლიტერატურა, ასევე საბავშვო წიგნები, გავითვალისწინეთ ტურისტების სიმრავლე და ასევე რუსული წიგნებიც გვაქვს. ბევრი წარმოდგენილი ბიბლიოთეკაში. რადგან სოციალური პროექტია, ასევე არის საშუალება აქვს დამსვენებლებს, რომ თუ რამე წიგნი აქვს თან ან ბათუმის მოქალაქეებს წიგნები შეუძლიათ ჩაგვაბარონ და უფრო გაგვიმდიდრონ ჩვენი ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკაში არის პალიტრა ედის მიერ გამოცემული ახალი წიგნები და ასევე პროექტი მაკულატურიდან გადარჩენილი საინტერესო და ძველი კარგი წიგნები. დაინტერესება უკვე ძალიან დიდია, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მხოლოდ ერთი საათია, რაც ესე ოფიციალურად დავიწყეთ ფუნქციონირება. ეს ყველაფერი სეზონის ბოლომდე გაგრძელდება ბათუმში.